Parlamentis თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტში ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს მეორე მოსმენით განიხილავენ კომიტეტის სხდომა ამ წუთებში მიმდინარეობს ის კანონპროექტია, რომელიც უმცირესობასა და უმრავლესობას შორის კიდევ ერთი დაპირისპირების მიზეზი გახდა. სხდომას ჩვენი საპარლამენტო კორესპონდენტი მირიან გორგოძე ადევნებს თვალყურს. მირიან, როგორ მიმდინარეობს საკითხის განხილვა? Ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების განხილვა სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს საქართველოს პარლამენტში თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტზე. დეპუტატები კანონპროექტს მეორე მოსმენით მუხლობრივად განიხილავენ. რაც შეეხება თავად კანონპროექტის არს ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთისას და წესის დარღვევისთვის კანონპროექტი გარკვეულ რეგულაციებს აწესებს, ანუ ოკუპირებული ტერიტორიებზე შესვლისას კანონით გათვალისწინებული წესის დარღვევისთვის პირს სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის ნაცვლად ადმინისტრაციული სახელი შეეფარდება. სწორედ ამ წესს და ამ ცვლილებას აპროტესტებს საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენლები და შეიძლება ითქვას, რომ კანონპროექტის პირველი მოსმენით განხილვის დროს გარკვეული ჭიდილი და პროცედურული ომი გამართა. ამის გამო საპარლამენტო უმრავლესობასა და უმცირესობას შორის გარკვეული შეთავაზებაც კი იყო საპარლამენტო უმცირესობის მხრიდან, რომ საზღვრის ყველა მხარეს ერთნაირი რეგულაცია დაწესებულიყო, თუმცა პირველი მოსმენის შემდეგ რაიმე ტიპის მოლაპარაკებები უმრავლესობასა და უმცირესობას შორის არ გამართულა ამ საკითხზე და ადვილი ვარაუდოდ კომიტეტზე, როდესაც მორჩება ამ საკითხის განხილვა, უკვე კანონპროექტის განხილვა მეორე მოსმენით დღევანდელ საგაზაფხულო პლენარულ სესიაზე გადაინაცვლებს. მზადა ვარ წავიდეთ დათმობაზე, თუ საქართველოს საზღვრის ნებისმიერ მონაკვეთზე გავრცელდება იგივე რეჟიმი, რასაც აპირებენ შემოიტანო ოკუპირებული ტერიტორიების გასწვრივ, ჩვენ ასეთ შემთხვევაში ავიღებთ უმრავლესობასთან ერთად პასუხისმგებლობას და მხარს დაუჭერთ შესაბამის ცვლილებას. საზღვრის გადმოკვეთა დასჯადია არსებული კანონმდებლობით, რომელსაც თავის დროზე ნაციონალურმა მოძრაობამ მხარი დაუჭირა კენჭი უხარა და დაამტკიცა. არის შემდეგი ფორმულირება, რომ გადმოკვეთის შემთხვევაში, საზღვრის უკანონო გადმოკვეთის შემთხვევაში ირიჟება ჯარიმით ან სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობით. შესაბამისად ჩვენ ამ მუხს ყოფთ ორ ნაწილად და იქნება ჯერ ჯარიმით, შემდეგ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობით. იმ პრინციპების მიხედვით, რომელიც უკვე კანონში დამტკიცდა, ანუ კანონი რახან პირველი მოსმენით დამტკიცდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ძირითადი პრინციპები კანონში იქნება დაცული. რაც შეეხება სხვა შენიშვნებს, რომ თუ კი აქვთ ასეთი, მე როგორც ვიცი დღესდღეობით არ არის, ვნახოთ კიდევ ერთხელ მოვლენებს ვერ დავასწრებ, კომიტეტზე იქნება თუ არა. რაიმე წარმოდგენა ლიგონიური, მაგრამ ჩვენ არაფერი არ მოგვეხი. საკომიტეტო მუშაობის პარალელურად დღეს საქართველოს პარლამენტში საგაზაფხულო პლენარული სესიაც გამართება. პლენარული სესია 16 საათისთვის არის დანიშნული. დღევანდელ პლენარულ სესიაზე ტრადიციულად დეპუტატები საკითხების განხილვამდე პოლიტიკურ განცხადებებსაც გააკეთებენ. რაც შეეხება მთავარ განსახილველ საკითხებს, ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი სწორედ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების მეორე მოსმენით განხილვა იქნება. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა მირიან გორგოძე საუბრობდა პარლამენტიდან.